დედიკოს სიარული უჭირს და მე ვეხმარები მაგას. ფეხები აწუხებს და აქანა ხერხემალი. სულ ძალიან სტკივა ხოლმე. არ აქვს წამლების ფული. დედა ჩემი რო ტირის ხოლმე ვეფერები. სახლს ვალაგებ ხოლმე, ჭურჭელს რეცხავ ხოლმე. ახლა დედას არ აქვს საშუალება რომ გაიკეთოს ოპერაცია და მაგისთვის ჭირდება დახმარება. ყველა ხალხს ვთხოვ, რომ დედა გადამერჩინოთ. ექიმები საუბრობენ იმას, რომ პარალიზებული მარჯვენა ხელი შეიძლება გამიხტეს და მეც შეიძლება ეტლი დამჭირდეს, იმიტომ რომ უკან ხერხემალი საშინელ დღეში მაქვს. ანთებითი პროცესიც არის წასული. 6 წლის ანა მარია დღედაღამ თავის მძიმედ დაავადებულ დედას უვლის. შორენა 145 კილოგრამზე მეტს იწონის. მას სასწრაფოდ ესაჭიროება კუჭის ზომის შესამცირებლად ოპერაციის გაკეთება, რომლის ღირებულებაც 12 500 ლარია. თანხის ნახევარს სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ დარჩენილი თანხა საიდან უნდა ჰქონდეს ოჯახს? მეგობრებო, პატარა ანგელოზის ვედრება შეისმინეთ, მას არავინ ჰყავს ჩვენ გარდა. ნუ თუ შეიძლება 6 წლის ბავშვს თხოვნაზე უარი უთხრათ, როდესაც მისი დედიკოს გადარჩენას ეხება საქმე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.